Moga samo vidět, jak obrovské mi vár crazy máte. Ta dres, mě mi děšíme, kdo vás od archebis kanchilo, ale kdo čeho vidět. No tady se nám jak obrovské zalijem. Peori komentáři, rád sasi charulo. A čem tu jste tak mnoho? Kam volím, že bych chutí kam orže volit a ime dia swipe scrolli a dát skrývat a tu ava. Odchmot like se má nic, odchmot like se tu ava. Jestli video kavok etep ide a se trágat se vstá kavok biare archebis. Tady kdo chce do tady zalijem peori komentáři. Ну, радкан дайцера, ერთნაირ რიცხვების არც მითქვამს, სანამ უნდა დაგეწერათ რიცხვები, უსასრულო თქვა უნდა დაგეწერათ აი ეს საიტია, რომელიც ამოაგდებს კომენტარს. Ну, ჩავაგდებთ აქ ლინკს, ჩაგდებული მაქვს და რომელიც ამ უაყვე, სამჯერ გავაკეთებ, სამჯერ ვწდი და მესამე კომენტარი რომელიც იქნება, ის იქნება გამარჯვებული. მოდი დავიწყოთ. Ну, გაანალიზა ასე ვთქვა და აი ამოგდო პირველი კომენტარი, ეს არ იქნება მესამე, რომელიც ამოა კომენტარი, ის კომენტარი გაიმარჯოს მეგობრებო. არც ეს ადამიანი არ არის სამწუხარო და აი ეს on the game მეგობრებო. კილოსა მეგობარო, შენ გაგიტიარდება არხი და იქნები პირველი. Ну, აქვს საკმაოდ კარგი ბანერი და ლოგო, ლოლის ბანერი, ჯეტია 5 და ასე შემდეგ. Ну, ლოგოც ასე თუ ისე კაი აქვს, გამოწერებით ყავს 124, უდევს საკმაოდ ბევრი ვიდეო. ეკუთვნის ამ ადამიანს ბევრი subscribe-ი, მეგობრებო, ნახეთ რამდენი ვიდეო უდევს ჯეტია 5 და ასე შემდეგ, საკმაოდ ბევრი ვიდეო უდევს. Მოდით მეგობრებო, გამოიწეროთ ამ ადამიანის არხი, დაეხმაროთ განვითარებაში, იქნება ლინკი აღწერაში და გამოიწერეთ მისი არხი. Gilotsa megobaro, shen gagipierda arx. Nu ekh gadavidet da meore adamiani, ise mesame kommentari, romelis samua is ikneba rom ar gegonot rom vaatsqob da ase shemdeg es pirueli iqo, es meore da ekha romelis amua. Ai es adamiania megobrebo, saba 5-shvili, ertsams bodishi, arat ver davinakhe saba 5-shvili TV. Ra vitsi. აქვს საკმაოდ კარგი ბანერი და ლოგოსი, რა გითხრა, Minecraft-ია და უდევს აი ეს 4 ვიდეო, თუ გინდათ გამოიწერეთ მეგობრებო, რა ვიცი, ეცადე მეორე ვიდეო და მეგობარო, დაგილინკავთ მის არხს, სხვა ვერაფერს ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ უდევს ცოტა ვიდეო. მეორე არხი იქნება ეს, შეგიძლიათ გადახვიდეთ აღწერაში და გამოიწეროთ. შემდეგ გამარჯვებული მეგობრებო, ეს ადამიანი პირველი კომენტარი, ეს მეორე და ახალი სამოა, ის იქნება გამარჯვებული. აი ეს Tokos Place, გილოცა მეგობარო, შეხარ მესამე. Ну გადავიდეთ ამ ადამიანის არხზე, საკმაოდ კარგი ბანერი და საკმაოდ კარგი ლოგო. ცუდი არ არის, ნამდვილად უდევს ტანკი ონლაინის ვიდეოები და ჯეტია 4. თუ გინდა გამოიწერეთ თუ ხარ ტანკი ონლაინის მოყვარულები, გადადით და გამოიწერეთ, ეს იქნება მესამე არხი მეგობრებო. La ligi rat konde ekhma aqtserashi tkinat gamoizeret. Nu, ekha sheguizlia gadavidet da gamualinot meotkhi gamarjvebuli megobrebo, davitsqot aba. Nu, imedia miqhtebit ro aset ragatsas ver chavatsqob, imetoro mesame kommentari vardeva da mesame kommentars namdilat ver chavatsqob. Da ai es Luka Gaming TV. Bilotsa megobaro shenakhar meotkhe. Nu gadavidet am adamianis arxse megobrebo. საკმაოდ კარგი ბანერი აქვს, როგორც არაუშავს, უდევს ტანკი ონლაინის ვიდეოები, ტანკი ონლაინის ვიდეოები, Minecraft-ი და აი ეს პირველი ვიდეო ნაყურები მაქვს კლონირება გაკეთებული ამ ადამიანს. გამოიწერეთ ამ ადამიანის არხი, კაი თამლაინები აქვს, რა ვიცი. მშვენიერი არხი აქვს, ასე რომ ვთქვათ, იმედია გადახვართ და გამოიწერთ, ეს იქნება მეოთხე ადამიანი, მეოთხე და შეგიძლიათ გამოიწეროთ. კიდევ ერთხელ გიმეორებთ, ლინკი იქნება აღწერაში და დაეხმაროთ ერთმანეთს განვითარებაში. Ну, ვცდილობ რომ მოკლედ თქვა, იმიტომ რომ დიდი დრო არ მაქვს, პატარა ზემი და პატარა დროში უნდა ჩავტიო. Და ახლა კი ბოლო გამარჯვებული მეგობრებო. დიო გოკაძე. გილოცა მეგობარო, ეს არის YouTube-ელი გონებს gaming-ის ვიდეოები არ აქვს. Ну, საკმაოდ წყნარი ბანერი და თავისი ლოგო აქვს. შეგვიძლია ამ ადამიანის არხი გამოვიწეროთ, უდევს ძალიან ბევრი ვიდეო. Და აქვს სასწავლო ვიდეოები, ეს ის გამოწერა და რავი აქ ეთიქით, აქ უდევს gameplay-ს, უდევს ნამდვილად და უდევს აი საკმაოდ ბევრი ვიდეო. Თუ გნებავთ, რა თქმა უნდა, გადადით გამოიწერეთ, ეს არხი იქნება მეხუთე მეგობრებო, მეხუთე და რა ვიცი, ალბათ კვენისით იმედია გადახვალთ და გამოიწერთ. Მადლობა ყველას მონაწილეობისთვის. გთხოვთ, კიდევ ერთხელ მინდა გთხოვოთ, რომ გადახვიდეთ თითოეულ არხზე და გამოიწეროთ, თუ რა თქმა უნდა, მოგეწონათ. თუ გინდა გავაგრძელო ასეთი პროექტი და ლაიქით. დალაიქეთ, დააკომენტარეთ, ავიდეთ 80 ლაიქზე და გადავიღებ ალბათ სავარაუდოდ კიდე. აბა თქვენიც, ნუ მოარჩიეთ ხოლმე.